გია, როგორ არის, ეხლა ყველაფერს უნდა უყუროს კაცმა იუმორით რა, ამ რთულ ცხოვრებაში. ხო და საქართველოში იუმორს რა გამოლევს? ეხლა როცა მოვყავდი გადაცემაში ტელეიმედის ბრძოლს, ახე გოგიო რა ხდებაო, რამდენი მანქანა არისო, ერთი პარკინგი ვერ გააკეთესო, ისაო, ესაო და იგინება რა მოკლედ და იუმორით შეხედე, მე ვუთხარი რა გაგინებს, არაფერი არ გამოსწორდება მეთქი და შაჰაბას მე ვერ გავუგო ქართველებს და ეხლა შენ როგორ უნდა გამოასწორო მეთქი ეგ ამბავი. აი ეხლა რო შემოვლენო ეს არაბებიო. ხო გიჯანო მეუბნები და იუმორიანი კაცი იყო. აი მერე ნახეო შენ, მერე გამოსწორდება. არაბმა რა უნდა გიქნას, მე ვუთხარი შაჰაბას მე ვერ გავუგო ვერაფერი, არაბმა რა უნდა, აი ახალი ქალაქი რო შენდებაო. მიყურებს ეხლა და ნიუჟელი გოგიჯან ყველა აბოთბილელი შემოვა? მე ვუთხარი უჟელი აბა რა. აქ ვინც შემოდის ფინალში აბოთბილელი ხდება. თავი მოჩრა მართლმადიდებლობისთვის. გვაშინებენ ეგეთი ამბავი. მოიცი ფილმში რა ფილმია? რა რომელზე იწერ? ისა რა ქვია, რაც გინახავს რაც გინახავს. თავი მოჩრა. გვაშინებენ. რა არაბმა უნდა რა უნდა გიქნას არაბ. 400 წელი არაბები დაგვძდებდნენ და მთელი მსოფლიო ჩვენ დაგვძდებს ეხლა. ვისაც საქმე აქვს და ვისაც საქმე არა. რაც შეიძლება ეხლა შენ რო თქვი გრენლანდიას. ხო. ის ხო საგიჟეთია ეხლა დედამიწაზე რომ ატეხა რომ ჩემია გრენლანდია. წარმოიდგინე ეხლა. და მიდის ფჭობა ეხლა და ევროსაბჭომ უნდა გადმოსცეს აქ განიხილავს მოსამართლე ჩემია რო არის. ალბათ ეგეც საგიჟეთია რომ მოსამართლე ჩემია რასაც იტყვის ისე გადაწდება ასე რომ ყველანი სასამართლოსთან. ზეგ არის პროცესი. ზეგ. ჩანიშნული გრენლანდია რომ ჩემია ტრამპი იძახის. მაგრამ მაგას ტრამპი ვერ წყვიტავს, ჩემია წყვიტავს. ვისისტები გააჩნია, ვისისტები. ხო და ამ ქვეყანაში ხო ვიღაცისტი ხო უნდა იყო რა. იმ ანეკდოტის არ იყოს გია. კაცი მივიდა სამსახურის დაწყება მინდაო და ვინა ხარო? ზვიადისტი ხარო? არაო. შევარდნაძისტი ხარო? არაო. მიშისტი ხარო? არაო. ბიძინისტი ხარო? არა. აბა ვისისტი ხარო? იურისტი ვარ. იურა ვიღა არის? იურა ვინ არის? ან მორფინისტი უნდა იყო, ან შარაფისტი, ან ვიღაცისტი უნდა იყო, არ არსებობს, რომ დამოუკიდებელი იყო რაღაცა ცალკე იდგე, არ არსებობს.